Мэсфеярхи журналист Нодар Чачуазе уцнови пирэбис мридан мукарис пакт сапротестебен журналистеби медии сармомадгенлеби калакис мтавар прокуратурастан амцутебши игрибебиан. Тамта Саникидзе имқопеба адгилзе, ромелиц ахла деталебит исаубрэбс пирдапир этерши. Тамта могесалмеби ту мовиднен убе журналистеби да рогор апасебен шекнил ситуациас. Акция амцутебши цитхеба журналистеби схвадесхва медиа сашолеби сармомадгенлеби акнелнела игрибебиан да мати рицхве ковалцуц изрдеба. Эс арис шекреба, ромлитац чуэнс коллегас Нодар Чачуас солидарობას და მხარდაჭერას უცხადებენ ჩვენი კოლეგები სხვადასხვა მედია საშუალების წარმომადგენლები და შანტაჟი დანაშაული. აი ეს არის მთავარი ლოზუნგი დღევანდელი იმ შეკრების, რომელიც ამ წუთებში პროკურატურის შენობასთან მიმდინარეობს. შეიძლება ითქვას, რომ ეს აქცია ძალიან სპონტანურად დაიგეგმა დღის მეორე ნახევარში სოციალური ქსელით, ანუ მას შემდეგ, რაც ჩვენი ახალი ამბების რეპორტერ ნოდარ ჩაჩუაზე განხორციელებულ შანტაჟსა და მუქარის შესახებ ჩვენივე არხის ეთერში გავრცელდა პირველად ინფორმაცია. ამის შემდეგ დაიგეგმა ეს აქცია და როგორც აქ მოსული ადამიანები ამბობენ, ისინი მოსულები არიან კონკრეტული მოთხოვნით. ამ შემთხვევაში ისინი მიმართავენ პროკურატურას, რომ დაიწყონ ფაქტზე სისხლის სამართლის საქმის გამოძიება, მით უმეტეს, რომ საქმეში ფიგურირებს კონკრეტული ფაქტები, იგივე ტელეფონის ნომერი, რომლითაც ნოდარ ჩაჩუას უკავშირდებოდნენ, აგრეთვე მანქანის ნომერი, რომლითაც ჩვენს კოლეგას დახვდნენ ვერაზე და შემდეგ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობასთან. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის კონკრეტული შეფასებები, თუ ზოგადად როგორ აფასებენ ისინი ამ ფაქტს ჩვენივე კოლეგები და რა მოთხოვნით არიან ისინი მოსულები პროკურატურასთან. Ეს არის დანაშაული, ამაზე უნდა აღიძრას სისხლის სამართლის საქმე. მით უმეტეს, ჟურნალისტს გააჩნია კონკრეტული მტკიცებულებები, ეს არის მანქანის ნომერი, ტელეფონის ნომერი ადამიანების. ამოცნობილი ყავს ეს ადამიანი, ამ პროკურატურისგან მოვითხოვთ, რომ აუცილებლად აღიძრას სისხლის სამართლის საქმე, მიეცეს რეაგირება და დანაშაულები უნდა იქნან დაჟილი. არ უნდა გაგრძელდეს ჟურნალისტების დევნა, უნდა შეწყდეს საქართველოში და ჟურნალისტებს უნდა მიეცეს თავისუფლად მუშაობის საშუალება. გაქვს იმედი, რომ რეაგირება მოხდება დღეს თქვენ საქშეკრებას? ზოგადად საქართველოში ესეთი სიტუაციაა, რომ არ შეიძლება სამართლის ერთიანობის იმედი კონდეს, მაგრამ თუ ჩვენი ერთიანობა, ჟურნალისტების ერთიანობა იქნება, ამ შემთხვევაში ისინი იძულებული იქნებიან კონკრეტული ნაბიჯები გადადგან, ეს არის ეს. რეაგირებასთან დაკავშირებით არ მინდა წინასწარი დასკვნები გავაკეთო, თუმცა დიდი იმედებს ვერ დავამყარებდი ამაზე. რაც შეხება იმას, რატომ მოვედი? მოვედი იმიტომ, რომ მსგავსი ფაქტები ძალიან დიდი ხანია დაიწყო, არა ამ სიმძიმის, მაგრამ მაინც, და საჭიროა მედიამ დაიცვას საკუთარი უფლებები იმისათვის, რომ უფრო არ გამწავდეს სიტუაცია, მით უმეტეს არჩევნების მოახლოებასთან ერთად. აქ იმყოფებიან როგორც პრესის წარმომადგენლები, აგრეთვე საინფორმაციო სააგენტოების თანამშრომლები. აქ აგრეთვე მოვიდა ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორიც, ცოტა ხნის წინ აგრეთვე აქცია შემოუერთ და ჟურნალისტთა ეთიკის ქარტიის საბჭოთ. შეგახსენებთ, რომ აქციის დაწყებამდე საბჭომ სპეციალური განცხადებაც გაართულა და შესაბამი სტრუქტურებს გამოძიების დაწყებისკენ მოუწოდა. ჩვენ ახლა ამ საბჭოს აღმასრულებელ დირექტორს, თამარ კორძაიას ჩავთავთ სწორედ პირდაპირ ეთერში. ქალბატონო თამარ, პირველ რიგში მაინტერესებს, რა მოთხოვნით ხართ მოსულები პროკურატურასთან? უპირველეს ყოვლისა, ერთადერთ ძირითად მოთხოვნა გვაქვს, ეს არის ის, რომ დაუყოვნებლივ დაიწყონ გამოძიება მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით. უბრალოდ სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ჟურნალისტებს თუ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს პრაქტიკულად ყოველდღე უწევთ ამ ადგილას მოსვლა და რაღაც გარკვეული საკითხების გაპროტესტება. მაგალითად, გუშინ ვიყავით და ვაპროტესტებით მაესტროს ანტენების დაღადაიღების ფაქტს. დღეს კიდე უფრო უარესი შემთხვევა გვაქვს, როდესაც, თუმცა რომელია უარესი, მართლაც რთული გასარჩევია, იმიტომ რომ დღეს უკვე ჟურნალისტ საჯარო დაცხადებს იმას, რომ მას ვიღაც აიძულებდა თანამშრომლობას და გარკვეული რაღაც საშინელი ქმედებების განხორციელებას, რაც არის პირდაპირ სისხლის სამართლის დანაშაული. ამიტომაც დღეს მოვედით აქ, შემოუერთდით ჟურნალისტებს, რომლებიც სოლიდარობას უცხადებენ თავიანთ კოლეგებს და მოვითხოვთ, რომ დაუყოვნებლივ დაიწყონ გამოძიება. სამწუხაროდ ეს არის პირველი ფაქტი, რაც ჟურნალისტების მიმართ მოხდა. 2009 წელს მსგავსი ქმედებას ჰქონდა ადგილი გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტის მიმართ, თედო ჯორბენაძის მიმართ და დღემდე გამოუძიებს ძებელია ეს საქმე. შესაბამისად, ხელისუფლების უმოქმედობა არის მწვანე შუქი იმისათვის, რომ გაგრძელდეს კიდევ მსგავსი ტიპის ძალადობები ჟურნალისტების მიმართ. ამიტომაც არის დღევანდელი ეს შეხვე, დღევანდელი ეს აქცია პირდაპირი მოწოდება იმისა, რომ დაუყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება ჩაჩუას ფაქტთან დაკავშირებით. ხალხთან თამარ, თქვენი აზრით, არჩევნებამდე ძალიან მცირე დროით ადრესულ რაღაც ორი თვის წინ, რაზე მიუთითებს ის კონკრეტული ფაქტები, როდესაც თქვა და ერთ-ერთი ტელეარხის ჟურნალისტს ხვდებიან პირდაპირი მუქარად და შანტაჟი ხორციელდება მას, ანუ რა
შეიძლება იყოს დაინტერესება მიზანი ამ ყველაფრის რა შეიძლება იყოს ცოტა პირდაპირ შეიძლება ეს არც იყოს არჩევნთან კავშირიდან იყოს ეხლა ამაზე ვარაუდებით ლაპარაკი შეუძლებელია ფაქტი არის ის რომ დანაშაულს ჰქონდა ადგილი დანაშაულს ნიშნები ერთ სახსახად სახეზე რატომ უნდოდათ ეხლა ჩაჩოსთან თანამშრომლობა რატომ არა მოდით ამაზე ნუ ვიმკითხავთ ეს არ არის ჩვენი საქმე თავარი ის არის რომ ამ ადამიანს აიძულებდნენ ისეთი საქმის განხორციელებას რისი სურვილიც მას არ ჰქონდა უბრალოდ საბოლოოდ შედეგი ვერ მიიღეს და მან დაასწრო და გაასაჯერო ეს უკანონო ქმედება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის ფაქტებიც, ანუ იქ ტელეფონის ნომერი ფიგურირებს, იგივე მანქანის ნომერი. თქვენ ახსენეთ წინა შემთხვევებიც, იგივე ბათუმელების მაგალითი, რომელსაც შემდეგ უკვე მსვლელობა და რეაგირება აღარ მოყოლა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში გაქვთ იმედი, რომ რაიმე რეაგირება მოხდება? იცით რა, იმედი არსებობს ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ნიჰილისტები და მოვედით გამოვხატოთ ჩვენ აზრს და ამ აზრს გამოხატოს აუცილებლად უნდა მოყოს შედეგი. მადლობთ თამარ კორძაია, ჟურნალისტთა ეთიკის ქარტის საბჭოს აღმასრულებელი დირექტორი საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში. თემის დეტალები მუქარა და შანტაჟი მეცხრე არხი ჟურნალისტებს ცლად ნახეთ მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. აქცია კი პროკურატურასთან ჯერ ისევ გრძელდება. დიდი მადლობა თამთა სანიგიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.